რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში გადაცემის ამ ნაწილში. პირდაპირ ეთერში ჩავრთავთ ზურაბ გირჩი ჯაფარიძეს, გირჩი მეტი თავისუფლების ლიდერს. ზურაბ, მოგესალმები. მადლობა გიხდით იმისთვის, რომ გვითმობთ დროს და იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ზურაბ, საუბარი მინდა დავიწყო თქვენთან, მოკლედ პუტინის მიერ ნაწილობრივ მობილიზაციის გამოცხადების შემდეგ. ნახეთ ხომ რა პროცესებიც არის, ერთის მხრივ რუსეთში და მეორე მოქალაქეები, რუსეთის მოქალაქეები, რომელიც ქვეყნიდან გარბი და მათ შორის საქართველოში მათი მოკლედ დიდი რაოდენობა ნაკადი შემოედინება. აი, მე მინდა კითხოთ თქვენი აზრით, რა არის გასაკეთებელი იმისთვის, რომ მოქალაქეებს, რომლებთაც აქვს კითხვები, ვინ შემოდის, რა მოტივაციით შემოდიან, რა მიზნით შემოდიან ეს ადამიანები, ეს გაკონტროლდეს. მე ამჯერა, რომ თოცა უსაფრთხოების კუთხით შევხედავთ ამ სიტუაციას, ამ ხელისუფლების პირობებში რამის გაკეთება არის რაღაც შესაძლებელი. გულისხმობ იმას, რომ რაც უნდა კეთებოდეს არის, რომ უსაფრთხოების სამსახურები მეყონ დაკავებული იმით, რომ ამ ადამიანების ეგრეთ წოდებულ ბეკგრაუნდ ჩეკს აკეთებდნენ, ნახულობდნენ, ხო არ წარმოადგენენ ისინი საფრთხეს საქართველოს ქვეყნის ინტერესებისთვის. მათ შორის როგორც წესი ფილტრავენ ხოლმე, თქვათ, ყოფილ სამხედროებს, ყოფილ პოლიციელებს და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მაგრამ ამ ხელისუფლების პირობებში ყველაფერი გამორიცხული, ამიტომ არ უნდა ქონდეს რაიმე ილუზიები, რომ ეხლა ჩვენ რაღაცას მოვითხოვთ ისეც, რაც შეიძლება მნიშვნელოვანი იყოს და ეს ხოლმე რამეს ეგეც გააკეთოს. არაფერი ეგეთი არ მოხდება. ერთად ერთი რაც შეიძლება მოხდეს, რაც არის ალბათ ყველაზე რეალისტური ამ ხელისუფლების პირობებში, არის ის, რომ თვითონ კრემლმა თუ გადაწყვიტა, რომ მას სჭირდება ეს ხალხი დასამობილიზებლად და არ უნდა გაუშვას გარეთ და შესაბამისად ამ მესიჯს გამოუგზავნია ქართულ ოცნებას, მაგ შემთხვევაში ქართულ ოცნება ჩაკეტავს საზღვარს და ამას არ შემოუშვებს, ოღონდ ეს მოხდება იმ შემთხვევაში, თუ კრემლის ინტერესი იქნება ასეთი. და იგივე პრინციპიდან გამომდინარე, რა პრინციპიდან ესენი არიან ფედერაციის განმავლობაში ხელისუფლებაში არ გავაღიზიანებთ რუსეთი, ისევ და ისევ კრემლის და პუტინის არ გავაღიზიანებთ მოტივით, შეიძლება რაღაც ეგეთი გააკეთო. სხვა შემთხვევაში რაღაც არამერქმედი ძმებზე საუბარი იქნება. მე ზოგადად არ ვარ მომხრე, ეგ წმინდა რომ ხაზი გაუსვა ამას, იმიტომ რომ რაღაცა საყოველთაოვის შემხვდა დილით Facebook-ზე რაღაც მოთხოვნები, რომ ჩავკეტო და არავინ არ შემეა, არა ვარ მაგის მომხრე. რო ადამიანები რომ ხო საუბარი სავიზო რეჟიმზეც, ხო, მაგ ესეც ახსენეს ზურა, მათ შორის ჩაკეტვაც, აი, არმაზახვლედიანი იყო ჩვენი წინა სტუმარი და ისიც საუბრობდა სწორედ ამ საკითხზე. ყოფილი აზრები საკითხზე. ბატონო, არ არის ეს გვაროვანი განსაკუთრებით ახლა მობილიზაციის გამოცხადების შემდეგ საკმაოდ გაყოფილი აზრები იმასთან დაკავშირებით, რა უნდა იყოს ხელისუფლების პასუხი, მაგრამ ცხადია, რომ ჩვენ უნდა გქონდეს თავად პასუხები კითხვებზე უსაფრთხოებიდან გამომდინარე, ხო, ზურა, დაგვეთანხმები თამაში? კი, ოღონ ჩვენ უნდა ამოდიოდეთ იმ რეალობიდან, რეალობაში ცხოვრობ, ჩვენ რო ვიყოთ ნორმალური სახელმწიფო, რომელსაც ყავს ხელისუფლება, რომელიც არის ქვეყნის ინტერესების დამცველი, რომლის გაცხადებული პოლიტიკა არ არის, რომ ოღონდ რუსეთი არ გავაღიზიანოთ და მუხლებზე უნდა დავდგეთ და არაფერი არ გავაკეთოთ და დავჭერთ მათხოვრები და ჩავიძიროთ ჭაობში და არ განვითარდეთ და დედაგვეტიროს და რაღაცა, ოღონდ არ გავაღიზიანოთ რუსეთ, ისინი ამ პოლიტიკით არიან დღემდე ხელისუფლებაში დე ფაქტო, თორე დე იურე ხელისუფლების არ უნდა იყოს, უზურპატორები არიან. ეს მოცემულობა უნდა გვესმოდეს და ამიტომ არ შეიძლება ამ მოცემულობაში ისე მჯდომარეობა, თითქოს რაღაცა ჩვენ ყავს ნორმალური ხელისუფლება და ჩვენ უბრალოდ როგორც ნორმალურ ქვეყანაში ხდება და ვკამათობთ, რომელი პოლიტიკა ჯობია, რაღაცა სავიზო რეჟიმის დაწესება თუ სავიზო რეჟიმი არა, მაგრამ რაღაცა სხვა ინსტრუმენტების გამოყენება. არა, ჩვენ არა ვართ ნორმალურ მდგომარეობაში, არა ნორმალურ ვითარებაში ვართ, არ ყავს ნორმალური ხელისუფლება, რომელიც ქვეყნის ინტერესებს იცავს. ჩამოშიგა ზოგადად უსაფრთხოების სისტემები, უსაფრთხოების სისტემები და სუსი მუშაობს იმაზე, რომ პოლიტიკურ პარტიებს უთვალთვალოს და შეაგროვოს მონაცემები პოლიტიკურ პარტიებზე და სასულიერო პირებზე და ჟურნალისტებზე და ამით არიან დაკავებული ყველა იმ ადამიანზე, ვისაც რაიმე გავლენა აქვს, ან შეგო მომავალში ქონდეს გავლენა საზოგადო დაზე, ამას უთვალთვალებენ, უკანონოდ უყურებენ, ამას ისწრებენ, ამით არიან დაკავებული და საერთოდ არანაირი ყურადღება არ არის იმაზე, რა საკეთებს რუსეთი საქართველოში. ან თუ რამე ყურადღება არის, პირიქით ხელს უწყობენ, იმიტომ რომ ისევ, იმიტომ რომ ხელს შეუშარონ, იქნება რუსეთის გაღიზიანება და რუსეთის გაღიზიანება ისევ გადადის იმაში, რომ აბა ომი გინდა ამ რაღაც იდიოტურ კითხვას ამ. ხო, ეს არის მოცი რეალობა, რომელშიც ვართ და თავი არ უნდა მოვითხოვოთ. არა ორდინარულ რეალობაში ვართ და სერიოზული მსჯელობა იმაზე ხარ, რას რა უნდა გააკეთოს ხელისუფლება. არასერიოზულია თავისთავად, იმიტომ რომ ჩვენ არ აქვს თქვა უზურპატორი ხელისუფლება იყოს, რომელიც რუსეთს უბრალოდ ემორჩილება და არ აღიზიანებს ჭალებში.
კი ბატონო, ზურა, ერთი კითხვა მაქვს. ხა როგორც წესი ამ ეთერში სხვა ეთერებს არ განვიხილავთ ხოლმე და არც გთხოვთ ამას, უბრალოდ აი ამ ცნობილი ეთერის შემდეგ, რომელსაც ნახეთ როგორი გამოხმაურება მოყვა, ხომ მე დეტალებში ჩვენ შემოსვლას ახლა არ ვაპირებთ ამ კამპანიაზე, მინდა კითხოთ, რომელიც ნახეთ ხელისუფლების მხრიდან, მათ შორის სამთავრობო არხებზე. აი რაზე მიუთითებს ეს ყველაფერი? აი უფრო ანალიზი მინდა გთხოვოთ ამ ყველაფრიდან გამომდინარე, იმიტომ რომ აი ძალიან ბევრი წერდა რომ აუცილებელია იყოს თქვა რაღაცნაირად გაიხსნას გზა, თქვა რომ მეტი თქვა ასე თქვა ამ დებატი ვნახოთ იგივე სამთავრობო არხებზე, რომ რაღაცნაირად იქნება ოპოზიცია, თუ თქვა ქართული ოცნება აქეთ არ მოდის, ოპოზიცია მაინც შეაღწიოს იქით და ამით თქვა რაღაცა უფრო ცხადი სურათი შეიქმნას არსებული ვითარების. აი თქვენთვის რისი მანიშნებელი იყო ეს ყველაფერი იმ ასე თქვა მზარდი გამოხმაურების ფონზე, რომელიც ამ დრომდე შეიძლება ითქვას, რომ არ წყდება, ხო? ამ მარტო გამოხმაურება არ არის მთელი ქუშინ დღის რაღაც რამდენიმე მომენტში ვოთ ფეისბუქზე რო სწავლავდი, რამდენჯერმე ამომიგდო დასპონსორებული უცნობთან აფილირებული გვერდები და ის რომ ესენი უცნობთან აფილირებული გვერდებია თვეების წინ დაადგინა ყველა სამართლიანმა არჩევნებმა სამთავრობო ორგანიზაცია რაღაც გვერდები სადაც ფულს ხარჯავენ იმაზე რომ რაღაცა ის გამაშალო რაღაც იდიოტობებსთან ისეც სასაცილო და გამოხმაურება კონტექსტიდან ამოგლეჯილი ძველი ინტერვიუებიც ხომ ზურა რაღაც ისეთებსაც მოყარი თვალი უგემოვნო და სასაცილო და საბავშვო ბაღია მართლა, მაგრამ ეს აჩვენებს თვითონ ეს რამეს აჩვენებს პრინციპულად, რომ რა ინტელექტის მქონე ადამიანებზე ზემოქმედებას აპირებენ, ვინ არიან მაგათი ამორჩეული ხადაჭერები, რა როგორ სულელება და უტვინო ადამიანება თვლიან, რომ ესეთი იაფასიანი და ღარიბი და მარტივი და რაღაცა პრიმიტიული რაღაცებით ფიქრობენ, რომ იმათ რაღაცებს დააჯერებენ. მაგრამ ეს არის ერთი ამბავი, რაც შეკვა თვითონ იმას, რომ რაღაცა იქნებ ხიდები გაიხსნას და რაღაცა ჩემი აზრით ზღაპარია, ანუ მე მგონია რაც მოხდა ახლა მოხდა, რომ რატო ამანაც გამოაჩინა რომ სწორედაც ეს ხიდები დამწვარი უნდა იყოს ამ არა მე მგონი გოჩეთ გაიაზრეს რომ ეს იყო რაღაცა შეცდომა რომელიც ალბათ უცნობა დაუშვა რომ რაღაცა ეგეთი ეთერის შესაძლებლობა გააჩინა საერთოდ. ანუ არავის არ უნდა ქონდეს მოკლედ რო გითხრათ, არავის არ უნდა ქონდეს ილუზია რომ რაღაცა ეთერები გაიხსნება და ეხა მე დამიძახებენ სამთავრობო არხებზე და მეტი საქმე არ აქვს. ეხა მაგას შეტოპავენ ეგენ წლებია არსად არ მიძახებენ არავინ დებატებზე არ მიჯდება ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან. წლები გრძელდება ეს და არავის არ ქონდეს ილუზია რომ ეხა ამას გახსნა. ბატონო, აი საზოგადოების მხრიდან რის მოთხოვნაზე თქვათ ცხადი სურათი შექმნა. აი მე გამოხმაურება თქვათ, აი ეს ერთი გამოხმაურება გავიგეს სპონსორებული გვერდები, სადაც აჩვენებენ იმ ვიდეოებს თქვენ როგორ აправებდით მათი შეფასებით ნაციონალურ მოძრაობას, მაგრამ აი მეორე მხრიდან ახკმამ რა გიჩვენათ თქვენ? რაზე არის თქვათ იგივე საზოგადოებაში მოთხოვნილება? რა ტიპის პოზიციონირებაზე მათ შორის ოპოზიციონერი ლიდერების მხრიდან? ნუ ერთი მხრივ რა შანს არის ის რომ საზოგადოებაში ნოსტალგია შეიძლება ამას არ ქვია, მაგრამ მონატრება არის ალბათ იმისა, რომ რაღაც ამ დაპირისპირებულ პოლიტიკურ ჯგუფებს შორის იყოს კამათი, მაგრამ უცხელი რომ ვიყო, ვერ ხედავ იმას, რომ საზოგადოებას მართლა შინაარსზე და რაღაცა ეგეთი საფუძვლიანი კამათი და დებატი აინტერესებს. უფრო მათ შორის ამ რეაქციამაც ახახა უფრო აჩვენებს იმას, რომ საზოგადოებას ჯამში ხო სანახაობა და სისხლის წყურია, სისხლის ჭარებს წადია და არა რაღაცა მართლა შინაარსიანი საუბარი. ხო სამწუხაროდ, მაგრამ ღამწუთში შეთავაზება მაქვს. და ამ ვითარებაში თქვათ რაღაც კორექტივების შეტანა შესაძლებელია? აქვს თქვათ ძალა ვინმეს იგივე ოპოზიციური სპექტრიდან, ვინც შეცვლის ამ სურათს საზოგადოებისთვის? რომ შინაარსზე კონცენტრირდნენ. არა, არც თქვენ. არ თულიგას ეგეთ არ კომუნიკაცია ხო ომხრივი რაღაცა არის. მე შემიძლია ვილაპარაკო ბევრი ჩემი აზრი ჭკვიანური რაღაცები, მაგრამ მეორე მხარეს უნდა იყოს ინტერესი ამის მოსმენის. ეხა ჯერჯერობით ეგ არ არის. ჩემი აზრით არ არის. ჯერჯერობით არ ჩანს ამაზე მოთხოვნა. ხო, რა შეიძლება იმას რომ რაღაცა შეიძლება ეხა ამ ეთერის მერე რაღაცა შეიცვალოს? ზღაპ ცირი ხარვესი გვაქვს ტექნიკური, თუ დაბრუნდება ზურა თუ არა და შეგვიძლია რომ მას მე მგონი დავემშვიდობოთ.
გვეტყვიან პროდიუსერები არის თუ არა ტექნიკური ხარვესის გამოსწორების რესურსი. ზურაბ, თუ გესმით ჩვენი არა, მე მგონი ზურაბ, გესმით ჩვენი? მე მესმის. შევაჭამ. მე მესმის, თქვენ თუ გესმით. მე მესმის, თქვენ გესმით? კი, კი. კი ბატონო, გესმის ზურაბ. ხო, თუ გესმით თავი შემიძლია პოლიტიკ შევაჭამო. ხო, არ უნდა გქონდეთ ამ სამბოდრო, არ უნდა გქონდეთ რა მოლოდინო თვითონ რაღაცა შეიცვალა და რაღაცა გადაწყდა, ჩათვალეთ რომ ეს იყო რაღაცა ერთჯერადი შეცდომა, რომელიც უცნობმა დაუშვა, შეიძლება ისე შევაფასოთ და მეტი არაფერს მსგავს ისინი არ დაუშვებენ და არც კი დაუშვებენ თუმცა პატარა შანსი იმისა, რომ ამ რაღაცა მასირებული დეზინფორმაციის და პროპაგანდის ნაკაჩში ვიღაცამ რაღაცა ბზარები შეიტანოს. ისინი სხვა ტიპის მუშაობას არიან შეჩეული, მათ შორის ხედავ რომ მუშაობა დეზინფორმაციის თვალსაჩინო საკმაოდ ეფექტურია და ამას არ შეცვლიან. არ ქონდეთ მაგის მოლოდინი. კი ბატონო. გასაგებია, მოკლედ პოლიტიკურ პროცესებზე აღარ გეკითხებით, იმიტომ რომ ვიცით კარგად თქვენი პოზიცია და დამოკიდებულება იგივე იმ პროცესების მიმართ, რომელიც პარლამენტში მიმდინარეობს. ეს კითხვები ჩვენ საპარლამენტო, ასე ვთქვათ, ოპოზიციის წარმომადგენლებთან შემდეგ გადაცემაში გვექნება.